უფლება და თავისუფლება. მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიო 1 წარმოგიდგენთ გადაცემას უფლება და თავისუფლება. სტუდიაშია მედეა იმერლიშვილი, მე გავუძღვები გადაცემას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ დეკრეტული შვებულების უფლებაზე. ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენთან სტუდიაში მოვიწვიეთ რაისა ლიპარტელიანი, საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების იურიდიული დეპარტამენტის უფროსი და ნუცა ქაშაკაშვილი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის IMC-ის იურისტი. დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს მობრძანებისთვის. სულ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ, IMC-მ, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა საზოგადოებას წარუდგინა კვლევა სახელწოდებით დედობის, მამობის და მშობლის შვებულების უფლება თანასწორობის შუქზე. და მოდით ჩვენი გადაცემა სწორედ ამ კვლევაზე საუბრით დავიწყოთ, ნუცა. რა ტიპის შვებულებებზე საუბრობთ ამ კვლევაზე, ამ კვლევაში? თქვენ ცალ-ცალკე გაქვთ გამოყოფილი დედობის, მამობის და მშობლის შვებულება. თუ შეიძლება რომ განგვიმარტოთ კვლევის მიზანი და აი ამ შვებულებების არსი. მადლობა. რაც შეეხება ჩვენს კვლევას, პირველ რიგში ჩვენი კვლევის მთავარ მიზანს წარმოადგენდა, რომ ორსულობის, მშობიარობის და ბავშვის მოვლის გამოშვებულების მარეგულირებელი ნორმები დაგვენახა თანასწორობის შუქზე, თანასწორობის უფლებასთან მიმართებით, როდესაც ეროვნულ დონეზე საკონსტიტუციო ჭრილში შევხედეთ ამ ნაწილს, უკვე ჩანდა, რომ რაღაც ხარვაზებს შეიცავდა და შემდგომში უკვე გადავწყვეტეთ, რომ ეს საკითხი და მისი, ასე ვთქვათ, სათანადოდ მოწესრიგებისას გაგვეთვალისწინებინა საერთაშორისო სტანდარტები და ასევე კარგი პრაქტიკა სხვა ქვეყნების გამოცდილება. და სწორედ აქედან გამომდინარე დავიწყეთ მუშაობა ამ მიზნებით და ამ ფარგლებით. რაც შეეხება ჩვენს თვითონ ცნებებს და პირველ რიგში გამოჩნდა დადგა დღის წესრიგში ცნებების საკითხი. ეხლა რატომ არის, ვთქვათ, დედობის შვებულება ცალკე, მამობის შვებულება და მშობლის შვებულება ცალკე? საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით და ასევე სხვადასხვა ევროკავშირის წევრი ქვეყნების მაგალითებით ცხადი გახდა, რომ სწორედაც რომ აი ამ სახით ხდება ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული დეკრეტული შვებულების ნაწილების დაყოფა. და რა შინაარსებს გულისხმობს თითოეული შვებულება? დედობის შვებულება, თვითონ სახელიდან გამომდინარე, ეს არის შვებულების ის ნაწილი, რომლის სუბიექტი არის მხოლოდ დედა ბავშვის და ეს არის ის ნაწილი, რომელიც მიემართება ორსულობის და უშუალოდ მშობიარობის პერიოდს. ანუ ეს ნაწილი გარკვეულწილად ჩვენ შემთხვევაში ორსულობის და მშობიარობის პერიოდს ემთხვევა. რაც შეეხება მამობის შვებულებას, მამობის შვებულების ნაწილი, ეს არის შვებულება, რომლის სარგებლობად მხოლოდ მამას შეუძლია და ეს არის შვებულების ის ნაწილი, რომელიც დედობის შვებულების პარალელურია, ოღონდ მას შემდეგ, რაც ბავშვი დაიბადება. ხოლო რაც შეეხება მშობლის შვებულებას, მშობლის შვებულების პერიოდი, ასე ვთქვათ, იწყება მას შემდეგ, რაც დედის შვებულება სრულდება. ანუ დედობის შვებულება სრულდება და ეს არის შვებულების ის ნაწილი, რომლის სარგებლობაც შეუძლია როგორც ერთ მშობელს, ასევე მეორეს. ანუ აქ უკვე შემდგომში ეს ცალკე არის როგორ ხდება ამის რეგულირება და განაწილება, აქ კიდევ ცალკე სტანდარტები შემოდის და არსებობს. თუმცა აქ კიდევ ის უნდა აღინიშნოს, რომ დედობის შვებულება თავის მხრივ უფრო ხანგრძლივი არის მამობის შვებულების ნაწილში, ანუ თქვი რომ ანუ პარალელური არის თქვა, თუმცა ეს ბევრად მცირე თქვათ ვადებთან არის მამებისთვის დაკავშირებული, თუმცა უკვე მშობლის შვებულების ნაწილში აქ უკვე მართალია ორივეს აქვს თავისი ორივე შეუძლია ისარგებლოს, თუმცა საერთაშორისო სტანდარტებით ევროკავშირის დირექტივის საფუძველზე უკვე აქ გამოიყოფა ხოლმე ინდივიდუალური ნაწილები, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კვოტები, რომელიც უნდა კონდეს დედას და მამას. სწორედაც რომ აი ამ შინაარსებით გვაქვს გამოყენებული ეს ტერმინები და ეს არის ის ტერმინები, რომელსაც იყენებს
ევროკავშირის წევრი ქვეყნები. აქვე აღსანიშნავია, რომ ზოგიერთ შემთხვევაში მხოლოდ რამდენიმე ქვეყანა არის, რომელიც უშუალოდ მხოლოდ მშობლის შვებულებაზე საუბრობს და არ აკეთებს დიფერენცირებას დედობას, მამობასა და მშობლობას შორის, მაგრამ აქ უბრალოდ გამიჯნული არის მხოლოდ კვოტები ერთმანეთისგან და ეს მოდელებიც გვხვდება, რომ მხოლოდ მშობლის შვებულება, თუმცა როგორც აღნიშნე, ერთ-ერთი ეს ტენდენციური ვთქვათ დაყოფა არის სწორედ ეს დედობის, მამობის და მშობლის შვებულების ნაწილი. დიდი მადლობა ნუცა. თქვენ როგორც აღნიშნეთ, თქვენი კვლევის მთავარი ხაზი იყო გაგერკვიათ, რამდენად თანასწორად არის ეს უფლება გადანაწილებული დედაზე და მამაზე, ხო? ანუ ქალზე და კაცზე. ჩვენი კანონმდებლობით თითქოს თანაბრად ვრცელდება, ხო? მშობლის შვებულების უფლება, როგორც ერთზე, ისე მეორეზე. აი მაშინ სად არის პრობლემა? რა ქმნის პრობლემას? დიახ, ამ ნაწილში ორ ნაწილად უნდა გავყოთ ეს საკითხი, კერძო სექტორის მარეგულირებელი ნორმები და საჯარო სექტორის შემთხვევაში, საჯარო სამსახურის შემთხვევაში, რაც შეეხება კერძო სამართლებრივ ურთიერთობებს. აქ გვაქვს ისეთი ვითარება, როდესაც თავად კანონში რო ჩავიხედავთ, ფორმულირება არის ნეიტრალური, საუბრობს იმაზე, რომ დამსაქმებელი იღებს შვებულებას ხო, დასაქმებული ეძლევა შვებულება ორსულობის, მშობიარობის და ბავშვის მოვლის გამო, თუმცა აქ პრობლემა არის ის ნაწილი, რომ ერთმანეთსგან არ იმიჯნება ეს საერთო დღეები, რაც გარკვეულ უხერხულობას მინიმუმ და დიდ ბუნდოვანება შემოაქვს ამ ნაწილში, თუ სად შეუძლია მამას უკვე რა პერიოდიდან ჩაერთოს. ამასთანავე ანაზღაურების ნაწილშიც არის პრობლემური, იქიდან გამომდინარე, რომ ანაზღაურება მხოლოდ ამ სქემით მხოლოდ დედა შეუძლია აიღოს, იმიტომ რომ გათვალისწინებული არის ეს კერძო სექტორისათვის, დიახ. აქ გათვალისწინებული არის სახელმწიფო, ანუ საჯარო ფონდებიდან დაფინანსება, რომელიც მაქსიმუმ 1000 ლარიანი არის, ასე ვთქვათ, ერთჯერადი სახის და უკვე სხვა დანარჩენი პერიოდისათვის უკვე დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის შეთანხმებაზე არის დამოკიდებული. და ამ ვითარებაში საუბარი ის, რომ ეს 1000 ლარიანი დახმარების მიცემის საფუძველიც არის სწორედ დედის მიერ შესაბამისი, ასე ვთქვათ, საავადმყოფო ფურცლის წარდგენა, რომელსაც დედა იღებს მშობიარობისას. აქედან გამომდინარე, ანაზღაურების ნაწილშიც მამები გამორიცხული არის და ეს თავის მხრივ არათანასწორი, ასე ვთქვათ, ვითარება დგება უკვე. აქ კიდევ ბევრი პრობლემა არის, თუმცა ისევ თანასწორობის ნაწილზე რომ მივყვეთ. აქ თავის მხრივ დედის ანაზღაურების ნაწილში ცალკე პრობლემა არის, რომ ის საერთაშორისო სტანდარტებს არ შეესაბამება და ასე შემდეგ. რაც შეეხება საჯარო სექტორში, აქ გვაქვს უკვე შემდეგი პრობლემა, საჯარო და კერძო სექტორს შორის ძალიან დიდი დისპროპორცია. უკვე ახალი ძალაში შესული საჯარო სამსახურის შესახებ კანონით გვაქვს ისეთი მდგომარეობა, რომ საჯარო სამსახურში დასაქმებული იღებს შვებულებისათვის, სწორედაც რომ ამსახე ორსულობის ბავშვის მოვლის გამო და შვებულებისათვის იღებს სრულ ანაზღაურებას იმ 183 დღეში, თუმცა აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც არის, აქ თითქოს საჯარო სამსახურის შესახებ კანონი პირდაპირ მიუთითებს, რომ ბავშვის მოვლის გამო შვებულებით შეუძლია ისარგებლოს ორივე. ჩანაწერი არსებობს, რომ მისი სარგებლობს ის დასაქმებული, რომელიც ფაქტობრივად უვლის ბავშვს და ეს თავის მხრივ უკვე მიუთითებს, რომ ორივე მშობელს შეუძლია ისარგებლოს, თუმცა აქ არსებობს ასეთი ჩანაწერი, შემდეგში გრძელდება, რომ ეს ვადა არის 550 დღე, აქედან ანაზღაურებადია 90 კალენდარული დღე და ამით სარგებლობა გათვალისწინებელია იმ შემთხვევაში, თუ კი არ მოხდება ორსულობის, მშობიარობის და ბავშვის მოვლის გამო შვებულებით სარგებლობა. ანუ გამოდის, რომ კანონმდებელმა, ასე ვთქვათ, გადაულახავი ბარიერი დააწესა მამებისათვის იმ ნაწილში, რომ თუ კი და როგორც წესი, დედა ყოველთვის სარგებლობს და აქ თავის მხრივ ისიც არის, რომ დედის მიერ ამ შვებულების უფლებით სარგებლობა ხშირ შემთხვევაში დაკავშირებული არის ხოლმე მის ჯანმრთელობის მდგომარეობის ნაწილთან და ამიტომ ჩვენ ახლა შემდეგში ალბათ ვისაუბრებთ და ამ ნაწილშიც თუნდაც მაგალითად ევროკავშირის დირექტივა, რომელიც იმპლემენტაციის ვალდებულებაც ჩვენ გვაქვს,
ეს დირექტივა თავის მხრივ მიუთითებს, რომ დედისთვის გათვალისწინებული უნდა იყოს ორკვირიანი სავალდებულო შვებულების კომპონენტი. თუმცა აქ დათქმასაც აკეთებს, რომ შეიძლება ეროვნული კანონმდებლობის თავისებურებების გათვალისწინებით სხვაც იყოს, თუმცა როგორც ესეთი სტანდარტი და საუკეთესო ხედვა ამ მიმართულებით არის, რომ სავალდებულო ნაწილიც უნდა იყოს დედისათვის. კეთილი, დიდი მადლობა ჩვენ ამ თემებზე შემდეგ რა თქმა უნდა განაცემის მსვლელობისას კიდევ ვისაუბრებთ და კიდევ მივუბრუნდებით მათ. თქვენთან მექნება რაისა ახლა შეკითხვა. საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანება ასევე მუშაობდა პროექტზე მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობა ქალთა შრომითი უფლებების უზრუნველსაყოფად. სულ ცოტა ხნის წინ დაასრულეთ, აგვისტოში დაასრულეთ ამ პროექტზე მუშაობა, როგორც ჩემთვის ცნობილია. და პროექტის მიზანი იყო ქალებისთვის შრომით დავებზე მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. საინტერესოა რა იწვევს უმთავრესად შრომის დავებს და თქვენს მიერ შესწავლილ საქმეებში იყო თუ არა დავები დეკრეტული შვებულების შესახებ. ანუ იმ პრობლემებს შორის, რასაც ქალები შრომით ურთიერთობებში აწყდებიან, არის თუ არა დეკრეტულ შვებულებასთან დაკავშირებული პრობლემებიც. მოგესალმებით თქვენს და მსმენელსაც და პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ, ძალიან ხშირად შრომით უფლებებს უთმობთ ხოლმე თქვენ გადაცემებს და შრომით ურთიერთობებში შეიძლება თქვას რომ ძალიან ბევრი პრობლემური საკითხია, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან მწვავე საკითხი ნამდვილად არის ეგრეთ წოდებული დეკრეტული შვებულებების საკითხი. აქ პრობლემა გვაქვს როგორც კანონმდებლობის, ასევე პრაქტიკის დონეზე. კანონმდებლობის ნაწილზე პრინციპში ჩემო კოლეგამ ნაწილობრივ ისაუბრა, თუმცა უნდა ითქვას ის, რომ ნამდვილად რეალური შეუსაბამობებია საერთაშორისო სტანდარტებთან დაკავშირებით, ის რომ დისპროპორციაა კერძო და საჯარო სექტორს შორის, ის რომ მამაკაცის მიერ შვებულებით სარგებლობის საკითხი არის პრობლემური, იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობა ამის საშუალებას ფიზიკურად არ იძლევა. იყო გაუმჯობესების საშუალება იგივე საჯარო სამსახურის შესახებ ახალი კანონის მიღებისას, თუმცა თქვენ ნახეთ რომ ის ფორმულირება ისე ჩამოყალიბდა, რომ გარკვეულწილად ალტერნატივასაც გვთავაზობს, ან დედამ უნდა ისარგებლოს, ან მამამ, იმიტომ რომ თუ მამას უყენებთ წინაპირობად დეკრეტული შვებულების სარგებლობისას, რომ დედა საერთოდ არ უნდა ესარგებლა ამ შვებულებით, ბუნებაში და პრაქტიკაში გამორიცხულია, ხო რომ მშობიარობის შემდგომ ქალმა ცოტა რამდენიმე დღე მაინც არ ისარგებლოს აღნიშნული შვებულებით. ანუ ეს ასეთი რეგულაცია თავშივე გამორიცხავს მამაკაცის მიერ მის სარგებლობას. რაც შეეხება ჩვენს პრაქტიკას, გარდა იმისა, რომ ჩვენ თეორიული ხასიათის რეკომენდაციები გვაქვს, როგორც ვხედავთ ჩვენ კანონმდებლობაში ცვლილებებს და როგორ უნდა რეგულირდებოდეს ეს კანონმდებლობით, მთავარი პრობლემა არის ის, რომ უნდა გაიმიჯნოს ნამდვილად რა არის დედის შვებულება, რა არის მამის, რა არის მშობლის, თუმცა ასევე ანაზღაურების ნაწილი არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და უნდა იყოს სასახავს თავარი სტანდარტი ის, როგორც აქ ეს დადგენის შრომის საერთაშორისო ორგანიზაციას, რომ დეკრეტული შვებულების სარგებლობის დროს მშობელი ფინანსურადაც ასევე არ უნდა ზარალდებოდეს. ის პროექტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ნამდვილად იყო, რომელიც დასრულდა პირველი ეტაპი, თუმცა ახალი პროექტი დავიწყეთ, იგივე კომპონენტებს მოიცავდა ცნობიერების ამაღლება დაემატა, თუმცა თავარი ფოკუსი გამომდინარე იქიდან, რომ საჯარო სამსახურის შესახებ კანონმდებლობა ახალი ამოქმედა, იქნებიან ამის შემდგომ არა მხოლოდ კერძო სექტორში დასაქმებულები, არამედ საჯარო სამსახურშიც. გამომდინარე იქიდან, რომ რეალურად მეტნაკლებად ეს პრობლემები არის საერთო და იმ ჩვენ სასამართლო პრაქტიკას, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ აღნიშნული პროექტის ფარგლებში და ჩვენ ამის საშუალება მოგცა ჩვენ დონორმა ორგანიზაციამ აღმოსავლეთ დასავლეთ მართვის ინსტიტუტმა, USAID-ის ფინანსური ხარდაჭერით და კიდევ მინდა ვისარგებლო მადლობა გადაუხადო მათ, რომ ეს საშუალება ჩვენ გვაქვს. სწორედაც ითვალისწინებს სამართალწარმოებას ამ მიმართულებით, ან მხოლოდ ცნობიერების ამაღლებას. ძალიან ხშირად, როდესაც ვსაუბრობთ ხოლმე კონკრეტულ პრობლემებზე, მათ შორის დეკრეტული შვებულების თაობაზე, ხშირად გონიათ ადამიანებს, მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ ეს არის რაღაც თეორიული საკითხები, ასპექტები, რომელიც პრაქტიკაში საერთოდ არ არის პრობლემური. თუმცა ამ პროექტმა ძალიან ცალსახად გამოავლინა, რომ ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ჩვენ თვით რომ კანონმდებლობაში უნდა აისახოს, გამომდინარეობს ამ კონკრეტული საქმეებიდან სასამართლოში. მათ შორის ძალიან ბევრი ეხება სწორედ დეკრეტული შვებულების საკითხს, არა მხოლოდ ანაზღაურდების, არა მხოლოდ უფლებრივ ნაწილში, არამედ ის, რომ თუნდაც ჩვენი კანონმდებლობა არ შეიცავს საკმარის დაცვას ფეხმძიმე ქალისა და დეკრეტული შვებულებაში მყოფი ადამიანის იგივე სამსახურიდან გათავისუფლებისას. ჩვენ ამ საქმეებიდან 6 საქმე გვაქვს, მათ შორის, როდესაც ქალები გათავისუფლდნენ სამსახურიდან
ფეხძიმობის დროს, ან დეკრეტული შვებულების დროს. ან მოხდა ისე, რომ დაასრულდა აღნიშნული შვებულება და მათ არ დახვდათ სამუშაო ადგილი. ბუნებრივია, ესეც ძალიან პრობლემური საკითხია. ერთი რომ მიუხედავად იმისა, რომ შრომის კოდექსში არსებობს ჩანაწერი საბედნიეროდ 2013 წლიდან, რომ არ შეიძლება ფეხძიმე ქალის გათავისუფლება სამსახურიდან და ასევე დეკრეტული შვებულების განმავლობაში ეს ყველა საფუძვლს არ ეხება. მაგალითად, რეორგანიზაციების დროს კი ბატონო ვერ გავათავისუფლებთ ამ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს, მაგრამ ის არ არის დაცული თუ კი მაგალითად ხაშაკულებას გასდის ვადა. ძალიან ხშირად, ძალიან ბევრი ამ საქმეებისგან თქვენ ნახავთ, რომ ხაშაკულების ვადა გახდა ფორმალური მიზეზი იმის გამო, რომ მაგალითად ბოლო საქმე, რომელიც აპელაციაშიც მოვიგეთ საბედნიეროდ, ეხება შემთხვევას, როდესაც ქალი ფეხძიმობის დროს და ამავდროულად ის პირველი მშობიარობის გამო იყო დეკრეტულ შვებულებაში, უთხრეს მას, რომ მის ხაშაკულებას გავიდა ვადა და მას აღარ ქონდა უბრალოდ ფიზიკურად სამსახური. ის იყო ერთის რომ დავაკომპლექტებ დეკრეტულ შვებულებაში პირველი შვებულება. ეს მაპატიეთ კერძო სექტორს ეხება თუ საჯარო სექტორს? ეს კონკრეტული შემთხვევა არის CP, ეს არის საბიუჯეტო დაწესებულება, ეს არ არის კერძო სექტორი, თუმცა ანალოგიური დაავადება ჩვენ გვაქვს კერძო სექტორში. ანუ ვერ ვიტყვით, რომ პრაქტიკულად ეს არის მხოლოდ კერძო სექტორის პრობლემა. ეს კონკრეტული მაგალითი მაგალითად მოხდა ერთ საბიუჯეტო დაწესებულებაში, ეს არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი და სწორედ იმიტომ რომ მიზეზად მოუდეს რომ ხალხშეკრულებას გაუვიდა ვადა, ფეხძიმე და ამავე ჯერ კიდევ დეკრეტული შვებულებით მოსარგებლე ადამიანი სამსახურიდან გაათავისუფლოს. ანუ ჩვენ რას ვამბობთ, რომ ეს ადამიანები არ არიან არც ამ პერიოდში სრულად დაცული, ეს არის ბირკეტი, მოკლევადიანი ხალხშეკრულებები, რომ ეს ადამიანები კვლავ გაათავისუფლონ სამსახურიდან. ჩვენ ამ მიმართულებით საკონსტიტუციო სამართლაშიც გვაქვს არჩევი შეტანილი, რომ არაკონსტიტუციურ ცნობას ვითხოვთ აღნიშნული საფუძვლელს, როგორც ასეთ დეკრეტულ შვებულებაში და ფეხძიმე ქალთა მიმართ შეწყვეტის საფუძვლად მითითებას და ასევე ნიშნულოვანია, როგორც ვახსენე თვითონ, როცა ამოიწურება ეს შვებულება, არანაირი გარანტია კერძო სექტორში, რომ აღნიშნული შვებულების სარგებლობის შემდეგ ადამიანი შეინარჩუნებს სამსახურს არ არსებობს. საჯარო სექტორში უკეთესი მდგომარეობა იმ კუთხით, რომ 3 წლამდე ასაკის მშობელს აქვს საშუალება, რომ რეორგანიზაციების დროს დაცულია ეს მაგალითად გათავისუფლებებისგან. დიდი მადლობა. მაპატიეთ გაგაწყვეტინეთ თვითონ. შემდეგ განვაგრძობთ საუბარს, მოდით მოვუსმინოთ მსმენელს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. რა მაინტერესებს იცით მე? აი სტანდარტები ზითი არ უნდა იყოს დაცული საჯარო სექტორში, ან კიდე კერძო სექტორში. აი როდესაც რაც მიმართულია მაგალითად ფეხძიმე ქალთან მიმართებაში და მის მუშაობასთან დაკავშირებით, თუ ის თვითონ აღარ უარყოფს, აღარ ასრულებს იმ სურვილის გაგრძელებას მუშაობისას დაწესებულებაში მაგალითად, რაც მაგალითად ხდება აი საპატრიარქოსთან მიმართებაში, რომ სემინარი, აკადემია მის სტრუქტურებში, სასწავლებლებში ეგეთი პრობლემები არ ექმნებათ თვითონ საპატრიარქოშიც ფეხძიმე ქალებს და დედებს, რომლებიც მე როგორც ვიცი, მეორე შვილზეც კი ხელშეწყობილები არიან მიუხედავად იმ წირები უჯრედისა. თუ ეს ქრისტიანულ ღირებულებებზე არის დამყარებული საპატრიარქოში, პრაქტიკულად ესეთივე ქრისტიანები ხო არიან იმ კერძო სექტორშიც და სახელმწიფო სექტორშიც. თუ ეს პრობლემები არის იმ ობიექტებზე, სადაც რელიგიური ღირებულებები ძალიან ბევრად ჩამოუვარდება დემოკრატიულ ღირებებს და მიუხედავად ამისა შეიძლება საერთოდაც არ იყოს მისი ხელმძღვანელობა ქრისტიანული ღირებულების მატარებელი. აი რომელ სექტორზე ლაპარაკობს? მაგალითი რატო არის მაგალითად საპატრიარქო აი ამ დანარჩენი ორგანიზაციებისადმი, იმიტომ რომ კერძო სექტორის და სახელმწიფო სექტორის დაკომპლექტებულია ჩვენი ქრისტიანობისთვის და მათთან ეს ქრისტიანობა იზღუდება რითი? რომ ფეხძიმე ქალს ხელი შეუწყონ? ნუ ერის გამოვლება რითი იზღუდება ეს ხელშეწყობა? რატო ზღუდავენ? და თუ ქალი დაფეხმძიმდა და გავიდა დეკრეტში, მე არ უნდა კონდეს უფლება დაბრუნების სამსახურში, თუ ეს მისი სურვილი. აი, რატო უნდა კეთილი, კი ბატონო, დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს შეკითხვისთვის, ჩვენი სტუმრები გაგცემენ პასუხს. კი ბატონო, გაგრძელებაც იქნება, რაზეც საუბრობდი და დავასრულებ მაშინ. რაც შეეხება პრობლემები რატო ექნება, თავარი მიზეზი ამისი, როგორც ჩვენ თქვით, არის ის არასრულყოფილი კანონმდებლობა, რომელიც ამ მიმართულებით გვაქვს, რომელიც არ გვთავაზობს დაცვის საკმარის გარანტიებს. რაც შეეხება თუ რომელ ორგანიზაციაშია თუ არ არის დაცული, ეს ამისი სტატისტიკა შეგვიძლია ჩვენი ორგანიზაციის პრაქტიკიდან გამომდინარე თქვათ, რომ ვერ ვიტყოდით, რომ თქვათ საჯარო სექტორში მეტად ხდება დარღვევა ან კერძოში. ეს არის ესეთი დარღვევა, რომელიც თანაბრად ხდება შრომით უფლებებს გულისხმობს დარღვევას, უბრალოდ დეკრეტული შვებულებასთან დაკავშირებით,
მაგალითად საჯარო მოხელე ქალი მეტად დაცულია, იმიტომ რომ ის სამწამდე ბავშვის ყოლადე უფლება აქვს შეინარჩუნოს სამსახური და რეორგანიზაციის გამო მაგალითად უარყოფითი შეფასებების გამო ვერ გაათავისუფლებენ სამსახურიდან ეს გარკვეულწილად დამცავი მექანიზმი არსებობს. იგივე ანაზღაურების მომენტი რაც ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ კი ბატონო ეს სახელმწიფო დახმარება 1000 ლარიანი მიეცემა კერძოსაც და საჯარო სექტორში დასაქმებელს, თუმცა ამის იქით 193 დღეზე, ანუ 6 თვეზე კერძო სექტორში არ არის ვალდებული დამსაქმებელი, რომ რაიმე აუნაზღაუროს და ეხა 193 დღეზე, ანუ 6 თვეზე 1000 ლარი არასაკმარისია და ისევ და ისევ ადამიანი იძულებულია მალევე დაუბრუნდეს სამუშაო ადგილს, იმიტომ რომ გამოიმუშაოს მინიმუმ საარსებო თანხა, იმიტომ რომ თუ გავყოფთ ჩვენ 6 თვეზე 1000 ლარს, თქვენ ნახავთ რომ ოფიციალურ საარსებო მინიმუმსაც არ უტოლდება ეს ერთი ადამიანისთვის, არათუ ახალშობილისთვის, მშობლისთვის და ოჯახისთვის. საჯარო სამსახურში თანხობრივად ესენი კომპენსირდებიან, იმიტომ რომ კომპენსაცია მიეცემათ გარდა სახელმწიფო დახმარებისას და ასე ვთქვათ ფინანსურად არ ზარალდებიან. თუმცა აქაც გვაქვს გარკვეული მანკერი პრაქტიკები, თქვენ იცით რომ საჯარო მოხელეების ანაზღაურება შედგება თანამდებობრივი სარგოსა და დანამატისგან და ძალიან ბევრ საჯარო დაწესებულებაში მხოლოდ სარგოს აძლევენ და არა დანამატს, რომელიც ხშირად თითქმის ექვივალენტური ოდენობის არის ხელფასის და მაინც გარკვეულწილად ამ მიმართულებით ირღვევა ადამიანის უფლება, მით უმეტეს რომ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის სტანდარტი გარდა იმ ევროკავშირის დირექტივებისა, რომელიც იქნა ნახსენები, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე გვავალდებულებს ჩვენი კანონმდებლობის ჰარმონიზაციას, იგივე აღნიშნული კონვენციითაც მინიმალური სტანდარტი რომ 2/3 მაინც ანაზღაურება უნდა მიიღოს ადამიანმა ამ პერიოდში და რეკომენდაცია არის გაუმჯობესებული, როცა 100%-ით ადამიანმა ფინანსურად უნდა მიიღოს ის ანაზღაურება, რომელსაც მუშაობის შემთხვევაში მიიღებდა. შესაბამისად, თავარი პრობლემა მე ამას ვერ დაუკავშირებდი, თქვათ მაინდამაინც რელიგიურ ასპექტებს, იმიტომ რომ დაწესებულება, ახლა შეიძლება საპატრიარქო არის კონკრეტული რელიგიის წარმომადგენელი მუშაობთ, გასაგებია ეს თავისი შინაარსით აღნიშნული დაწესებულების სპეციფიკა, თუმცა ახლა სხვა დაწესებულების შემთხვევაში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იქ რომელი რელიგიის თუ მწარსის ადამიანები არიან წარმოდგენილი, თავარი არის ის მოთხოვნა, რომ სახელმწიფოს უნდა ქონდეს ისეთი კანონმდებლობა და პრაქტიკა, რომ ადამიანის უფლებები, მათ შორის შრომით ურთიერთობებში და მათ შორის აღნიშნული შვებულების სარგებლობის უფლებასთან დაკავშირებით იყოს დაცული. ეს არის თავარი პრინციპი და სხვა კრიტერიუმებს თუ გარემოებებს შედარებით ნაკლები მნიშვნელობა აქვს, რაც სამწუხაროდ როგორც ვთქვით, არ არის სათანადოდ უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ გვაქვს ხარვეზული კანონმდებლობა, იმიტომ რომ არის აღნიშნული კანონმდებლობის არასათანადო ინტერპრეტაციების პრაქტიკის დონეზე და ეს იწვევს ძალიან ბევრ დავას, მათ შორის სასამართლოშიც, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ. მაგალითად, კიდევ არსებობს ესეთი მანკერი პრაქტიკა კვლავ, რომ იმიტომ რომ ფეხზიმე ქალს მაგალითად საჯარო დაწესებულებიდან ვერ გაუშვებენ რეორგანიზაციის გამო, გვაქვს შემთხვევები, როდესაც აიძულეს მე-9 თვეში მყოფ ფეხზიმე საჯარო მოხელე ქალს დაეწერა განცხადება სამსახურიდან წასვლის თაობაზე. ლოგიკურად, როდესაც ადამიანს მოთხოვნილი აქვს დეკრეტული შვებულება და უფლება აქვს რომ მოითხოვოს და შეუძლია დეკრეტული შვებულება აიღოს, მთლიანად თუ დავიანგარიშე 730 დღე მაგალითისთვის, მას არ უნდა ქონდეს არანაირი ლეგიტიმური ინტერესი, რომ თქვა სამსახურიდან გათავისუფლების თაობაზე განცხადება დაწეროს, ხო? საბედნიეროდ ეს არის ისეთი ტიპის არგუმენტაცია, თორსა მტკიცებულებებით გამყარებული, რომელიც სასამართლომ საბედნიეროდ პირველ ინსტანციაში გაიზიარა და ჩვენ მოვიგეთ ესეთი საქმე, თუმცა თავარი არის ის, რომ ეს ერთგვარად უნდა გახდეს ასევე საშუალება გარკვეულწილად პრევენციის, რომ სამომავლოდ მაინც აღნიშნული დაწესებულებებმა გაითვალისწინონ, რომ არ შეიძლება ესე მოექცია ადამიანს, ასეთ მდგომარეობა გამოიყენო მის საწინააღმდეგოდ, მქონდეს დისკრიმინაციული მიდგომა და მისი უფლებები ხელყო. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. ისევ თანასწორობის საკითხებს რომ დავუბრუნდეთ, ნუცა. აი თქვენ ბრძანეთ, რომ კანონმდებლობა იმგვარ ბარიერებს უქმნის მამას, რომ ის იძულებული ხდება, რომ არ გავიდეს შვებულებაში, ხომ? არ აირჩიოს. მაგრამ მხოლოდ კანონმდებლობა ქმნის ამ შემთხვევაში პრობლემებს. კანონმდებლობა თავისთავად ან მისი აღსრულება თუ საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპული დამოკიდებულებაც მამის დეკრეტულ შვებულებაში გასვლის თაობაზე. დიახ, ზუსტად. ამ კუთხით თუ შეგიხედავთ თქვენ და თუნდაც აი ამ კვლევაში თუ გაგითვალისწინებიათ ეს ფაქტორი, რომელიც პრაქტიკულად, როდესაც ვიცით ჩვენ რომ მამების უმრავლესობა არ ირჩევს დეკრეტულ შვებულებას, ხომ არ შეიძლება ესეც იყოს ერთგვარი მიზეზი. დიახ. ამ ნაწილზეც რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა. რეალურად პრაქტიკული, გენდერული სტერეოტიპების საკითხი
დგას დღის წესრიგში, თუმცა ჩვენს საზოგადოებაშიც არის ეს და რეალურად სხვა თუნდაც ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ამ ნაწილზე ზრუნავენ. თუმცა რა თქმა უნდა განსხვავებული არის სტერეოტიპების, სიმყარის ხარისხი და ასე შემდეგ. ამ ნაწილზე ზოგადად აქვს ასევე კანონმდებელსაც პასუხები იმისათვის, რომ ეს გენდერული სტერეოტიპები, რომელიც თითქოს არ მოიცავს მამის მიერ შვებულების აღებას, რომ ვთქვათ, მათ სათანადო ყურადღება მიაქციოს თუ რატომ არის ეს არასწორი, ხო? მაგალითისათვის რა შეგვიძლია ვთქვათ ასეთ კანონმდებლობის მოქმედებაზე. იმისათვის, რომ ამის შესახებ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი საერთაშორისო დოკუმენტი მიუთითებს, თუნდაც რომ ვახსენეთ ასოცირების შესახებ შეთანხმება, ამ ნაწილშიც მაგალითად გვაქვს თანასწორი მოპყრობის დირექტივა, რომელიც სახელმწიფოს ეუბნება, რომ სახელმწიფოს ასე ვთქვათ ავალდებულებს, რომ სოციალურ პარტნიორებთან მათი ავტონომიის დაცვის ფარგლებში, რა თქმა უნდა წაახალისოს, რომ იმგვარი პოლიტიკა იყოს შემუშავებული, რომ ორივე სქესის ასე ვთქვათ როგორც დედას, ასევე მამას კონდეს საშუალება, რომ პირადი და ოჯახური სფერო ერთი მხრივ და მეორე მხრივ ასე ვთქვათ კარიერული სფერო დააბალანსოს. ამ იმისათვის, რომ წახალისებული იყოს მამების მიერ შვებულების აღება, ამ ნაწილში არსებობს სხვადასხვა მექანიზმი. მაგალითისათვის არსებობს მექანიზმი, როდესაც მამის მიერ შვებულებით სარგებლობა დაკავშირებული არის დამატებით ფინანსურ ბენეფიტებთან. შესაძლებელია მაგალითისათვის იყოს, რომ იმ შემთხვევაში თუ კი მამა ისარგებლებს მაგალითად 4 თვიანი შვებულებით, მშობლის შვებულებით, ამ შემთხვევაში საერთო საშვებულებო პერიოდი მშობლის შვებულების შეიძლება 1 თვით გაიზარდოს და ეს თანხა გახდეს ის ერთი თვეს გახდეს ანაზღაურებადი. ეს არის, ასე ვთქვათ, ფინანსური ბენეფიტის დამატების კომპონენტი. არის მამების ჩართულობის ახალისების საშუალება, ასევე ხანგრძლივობის დამატება თვითონ საშვებულებო პერიოდის. გარდა ამისა, ეს წამახალისებელი მექანიზმები, რომელიც როგორც ესეთი არსებობდა და ასე ვთქვათ, ეროვნულ კანონმდებლობებს ჰქონდათ, 2010 წლისათვის ევროკავშირმა მიიღო დირექტივა, მშობლის შვებულების დირექტივა, რომელშიც უკვე გაითვალისწინა, რომ მშობლის შვებულების ნაწილში სავალდებულო არის, რომ თითოეულ მშობელს ჰქონდეს 4 თვიანი კვოტა არაგადაცემადი უფლების სახით. ეს ნიშნავს იმას, რომ როგორც ერთ, ასევე მეორე მშობელს აქვს 4 თვის სარგებლობის, უნდა ჰქონდეს 4 თვის სარგებლობის შესაძლებლობა და ეს უფლება მას შეუძლია გამოიყენოს, ხოლო ამ სუბიექტს შეუძლია გამოიყენოს. დიახ, და ამ ნაწილში აღსანიშნავია, რომ სტატისტიკური მონაცემებით ამ მდგომარეობამ მეტად წაახალისა მამების მიერ აღების მაჩვენებელი, მაგალითად და ეს კერძო სექტორისთვისაც გათვალისწინებია. ეს არის, დიახ, ეს არის უნიფიცირებული მიდგომა, დიახ, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორისათვის და ეს მაჩვენებელი, დიახ, ეს შესაბამისად პრაქტიკულადაც აისახა, უბრალოდ ეს იმ კითხვაზე პასუხად, პრაქტიკაში რამდენად პრობლემური არის. და კიდევ არსებობს მოქნილობის სხვა მექანიზმები, მაგალითად სავალდებულო შვებულება მაგალითად. დიახ, სავალდებულო შვებულების ნაწილი, უბრალოდ დიახ, სანამ სავალდებულოს ვიტყოდი, იმ 4 თვიან არაგადაცემად უფლებაზე, რომელიც კვოტას გულისხმობ მამის, ეს არაგადაცემადობა თავის მხრივ მნიშვნელოვანი წამახალისებელი არის ხოლმე ოჯახებისათვის, რომ ისარგებლონ ამ შვებულებით, იმიტომ რომ თუ კი მამა არ ისარგებლებს ამ შვებულებით, შესაბამისად ეს საშვებულობო პერიოდი მთელი, ასე ვთქვათ, ოჯახისათვის და რა თქმა უნდა, შემდგომში ბავშვისათვის იკარგება, ხო? აქედან გამომდინარე, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წამახალისებელი კომპონენტია. გარდა ამისა, არსებობს წახალისების ბევრი მექანიზმი, მაგალითისათვის შეიძლება იყოს სამუშაო დროის ხანგრძლივობის ვთქვათ, შემცირება. მაგალითად, ბელგიური მოდელი არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ, საკმაოდ მოსახერხებელი, რომელსაც თუნდაც ამ 4 თვიან საშვებულებო პერიოდს იძლევა ალტერნატივებს, რომ მშობელმა ისარგებლოს 8 თვით და ნახევარი განაკვეთით, ან რომ თუნდაც ამ დონეზე
ანუ კანონმდებელი იმდენად ერევა მაგ სფეროში, რომ მაქსიმალურად წაახალისოს და ის რისკები, რომლის გამოც უარს ამბობენ მშობლები აღებაზე, მაქსიმალურად დააზღვიოს და უზრუნველყოს, რომ დიახ ეს დააბალანსოს ეს როგორც თქვი პირადი და კარიერული ცხოვრება ორივე დასაქმებულისათვის და ამ ნაწილში კიდევ განსაკუთრებით აღსანიშნავია ის გარემოება, რომ ეს კომპონენტები მოქნილობის ასე შემდეგ არის მიმართული იმისკენ, რომ როგორც ეს თავის მხრივ დედობის უფლებების ასახვა არის თავის მხრივ და ისევე მამის ჩართულობაც სწორედაც რომ იმ დიდი უთანასწორობის აღმოფხვრის გზად არის დანახული, რომელიც საბოლოო ჯამში არამხოლოდ ამ დეკრეტულ ნაწილში შეიძლება ჩანდეს, თავის მხრივ ეს არის შრომის სფერო და შემდგომში უკვე ფართო გაგებით უკვე მთლიანად საზოგადოებრივ ხედვებთან არის ეს დაკავშირებული. ამრიგად ეს არის საბოლოო ჯამში კანონმდებელმა გადაწყვიტა, რომ თავისი პასუხები სწორედაც რომ აი ამ წამახალისებელი მექანიზმებით დამკვიდროს, რა თქმა უნდა არსებობს სხვა კამპანიები, რომელიც უკვე სახელმწიფომ უნდა დაგეგმოს, რომ ცნობიერება ამაღლოს ამ მიმართულებით და შესაბამისი მაგალითები არსებობდეს, თუნდაც საჯარო პირების მხრიდან და კანონმდებლის დონეზე უკვე როგორც აღნიშნე, ეს არის ის მცირე ჩამონათვალი, რაც მე გავაკეთე და კიდევ შეიძლება ბევრ მოქნილობის მექანიზმზე საუბარი, რომელიც რეალურად მუშაობს. თუმცა ეს არ არის რაღაც ის მაჩვენებლები, რომ თქვათ ეს გენდერული სტერეოტიპები ამით იმსხვრევა და თქვათ სრულიად ნეიტრალდება. ეს ასე არ არის, უბრალოდ აქ გვაქვს უფრო მეტი პროგრესი, სწორედაც რომ ამ არასტერეოტიპული ხედვების გავრცელებასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ნუცა. აი თქვენც ახსენეთ ახლა ცნობიერების ამაღლება და ეს კამპანიები საინფორმაციო და თქვენ საუბრობთ ცნობიერების ამაღლებაზე თქვენს პროექტში, რომელსაც ცოტა ხნის წინ საუბრობდით. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ცნობიერების ამაღლება? აი რა გზებით, რა, იმიტომ რომ საკმარისად ინფორმირებულები არც ქალები და არც კაცები თავიანთი უფლებების შესახებ შრომით ურთიერთობებში არ არიან სამწუხაროდ, ხო? პრაქტიკა ამას გვაჩვენებს და თქვენი კვლევებიც ცხადყოფს ამას. უბრალოდ დავამატებდი იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვისაუბრეთ კანონმდებლობის ნაკლოვანებებზე, სტერეოტიპულ დამოკიდებულებებზე, ვერ ვიტყოდ, რომ ხშირად, მაგრამ საბედნიეროდ არსებობენ გამონაკლისი მამები, რომელთაც გამოუჩენიათ ეს არგებათ ასეთი შვებულები და ეს ძალიან კარგი მაგალითის მიმცემი არის ბუნებრივია სხვებისთვისაც. თუმცა რაც შეეხება ცნობიერების ამაღლების კამპანიებს, ბუნებრივია, არამხოლოდ ზოგადად შრომით უფლებებთან დაკავშირებით, ზოგადად საზოგადოებაში არსებობს დაბალი ცნობიერება და ძალიან ხშირად ის, რომ ადამიანის უფლებები ირღვევა ამ მიმართულებით, განპირობებული არამხოლოდ კანონმდებლობით, არამედ იმით, რომ ადამიანებმა ისიც კი არ იციან, რისი უფლებაც კანონმდებლობით აქვს. მაგალითად, ძალიან ხშირი არის ესეთი მიდგომები, რომ აი კერძო სექტორში მუშაობთ, იმიტომ რომ დამსაქმებლები უხსნიან ესე და ჩვენზე არ ვრცელდება შრომის კოდექსი, მაგალითად, ძალიან ხშირად გქონდა ესეთი მომართვიანობა, დღესაც გქონდა ესეთი მოქალაქე იყო მოსული და ჩვენ არ ვართ ვალდებული დავიცვათ რაღაც კანონმდებლობა, იმიტომ რომ ვართ კერძო სექტორში, მათ შორის ვერ დეკრეტულ შვებულებაში გაგიშვებთ, ვერც ანაზღაურებას მოგცემთ და ასე შემდეგ. ამიტომ რასაც აკეთებს ჩვენი ორგანიზაცია, ეს არის სისტემატური ტრეინინგები შრომითი უფლებების შესახებ, როგორც ქალებისთვის, ამ კონკრეტული პროექტის მიზნებისთვის, მაგრამ ზოგადად ასევე მამაკაცებისთვის, ჩვენ მთელ ქვეყანას ვფარავთ რეგიონებში დაახლოებით კვირაში 3-4 მაინც გასვლით ესეთი სემინარი გვაქვს, სადაც მინიმუმ მონაწილეობს და ერთი იურისტი მაინც, თუ ორი არა და ასევე სხვა სფეროს წარმომადგენლები, იმისთვის რომ მათ მიეწოდოთ თავიანთი უფლებების შესახებ ინფორმაცია და დარღვევის შემთხვევაში იმის თავობაზე თუ რა მექანიზმები არსებობს. და მონაწილეები როგორ შეირჩევიან? მონაწილეებს ჩვენი ორგანიზაციის შემთხვევაში ეს არ არის რთული, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი ორგანიზაცია კავშირების გაერთიანება აერთიანებს 21 დარგობრივ ორგანიზაციას, ანუ სხვადასხვა სფეროში დასაქმებულ ადამიანებს, სხვადასხვა ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში და შესაბამისად
შესაბამისად მათი შეკრება არ არის სავალდებულო, მაგრამ ჩვენი წევრების საშუალებით ჩვენ ვახერხებთ იმას, რომ არაწევრებიც იმ რეგიონში მცხოვრები ადამიანები დაინტერესების შემთხვევაში მოვიდნენ და მიიღონ ეს ცოდნა ამის თაობაზე. ასევე ვიყენებთ ბუნებრივია იმ აპრობირებულ საშუალებებს, როგორიც არის თქვა ბეჭდური საინფორმაციო ლიფლეტები, ფლაიერები, რომელსაც აქტიურად ვარიგებთ. ასევე ვიდეო რგოლები, რომელიც რამდენიმე უკვე დავამზადეთ და იქნებთ კიდე დატრიალებული საინფორმაციო ქსელში, სხვა ვებგვერდებზე, თუმცა ასევე კვლავ მიმდინარეობს მუშაობა, ეს არის მოკლე საინფორმაციო რგოლები, რა უფლებები გვაქვს, ზოგჯერ არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც საუბრობენ კონკრეტულად ჩვენი მოსარჩელეები, როგორ მოიაღწიეს სასამართლოდ, როგორ დაიცვეს თავისუფლებები, რა პრობლემები შეექმნათ და ესეთი ტიპის საგანმანათლებლო მუშაობა თვითონ აამაღლებს ცნობიერებას და ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივია ზოგადად მასმედიის საშუალებების ჩართულობა ესეთი ტიპის გადაცემები, იმიტომ რომ მე დამატებით შევძლებთ დარეკონ ასევე საკონტაქტო ინფორმაციას ძალიან კარგია. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ აქტუალურ თემის გაშუქებისთვის და მე მართალია დეკრეტულ შვებულებას არ ვეხები, მაგრამ აი ვთქვათ, კერძო ბაღებში სამთვიანი შვებულება უფასო რომ გამოდის, აი ამ ხრი თქვენ სტუმრებს რაიმე პასუხი ექნება, აი რამდენად ერთნაირ პირობებშია, თქვათ ჩვეულებრივ საჯარო ბაღებში ადამიანს გაურებაც მეტი არის და თქვათ ის 3 თვე იმისი აგვისტო და იანვარი გადახსადია და აი კერძოში არ არის და ჩვეულებრივ უნდა იყოს პირიქით, ხო? კერძო უფრო მაღალანას გაურებადი უნდა იყოს ვიდრე საჯარო და აი ამ კუთხით რაიმე პასუხი თუ ექნებათ, ცოტა თემასთან კი არის აცდენილი, მაგრამ შვებულებას ეხება და დიდი მადლობელი ვიქნები. გმადლობთ. ალბათ თქვენ უპასუხებთ რაისა. ანუ ამ პრობლემას იწვევს ის, რომ ჩვენი კანონმდებლობით სახელმწიფო ბაღებში და ასევე უმაღლეს სასწავლებლებშიც პედაგოგებს სკოლებშიც ასევე, როდესაც არ მუშაობენ ზაფხულის პერიოდი, მათ აქვს შვებულება და ისინი ანაზღაურებას იღებენ მთელი ამ პერიოდის მანძილზე. თუმცა კერძო სექტორში ესეთი ვალდებულება არ არის და ეს შვებულების ხანგრძლივობა შემოიფარგლება 24 სამუშაო დღით. თუმცა აქაც პრობლემა არის შვებულებთან დაკავშირებით, რომ ძალიან ხშირად მას შორის ეს კერძო ბაღები იქნება სვატიტების დაწესებულებები, ამ 24 სამუშაო დღითაც ვერ სარგებლობენ და ეუბნებათ დაწესებულება ან მოკლევადიან ხელშეკრულებებს უფორმებს, რომ შვებულება აიცილონ თავიდან თქვა 9 თვიანს, იმიტომ რომ 9 თვია სწავლა, ან უბრალოდ ეუბნებათ, რომ უხალხასო შვებულება დაწერეთ, ან რაღაც სხვადასხვა მექანიზმებს იგონებენ იმისთვის, რომ შვებულების უფლებით ადამიანებმა არ ისარგებლონ, იმიტომ რომ გამოსავალი რა შეიძლება? გამოსავალი არის ერთის მხრივ ის, რომ შეიძლება ფიქრი იმაზე, რომ გათანაბდეს სტანდარტი საჯარო დაწესებულებებსა და კერძო სექტორში დასაქმებულებს შორის საგანმანათლებლო სექტორში, თქვათ ამ კონკრეტულ შემთხვევაში და პედაგოგს იმით და მიუხედავად რომ სფეროში მუშაობს, მიეცემოდეს ეს შვებულება მთელი ზაფხულის პერიოდში და მეორე თუნდაც ის, რომ მინიმუმ ის შვებულება მაინც რომელიც კალენდარულად არის 1 თვე გამოდის 24 სამუშაო დღე, მიეცეთ, თუმცა აქაც ისე ვარდგებით პრობლემას, როგორც არის ახსრულების მექანიზმი, თქვენ იცით რომ ქვეყანაში არ არსებობს ესეთი მექანიზმი, შრომის ინსპექციას ეხგონიარებს ხოლმე უსაფრთხოების მაკონტროლებელი ორგანოა შრომის უსაფრთხოების, თუმცა რეალურად ეს არის ორგანო, რომელმაც უნდა გააკონტროლოს რამდენად შრომის კანონმდებლობა სრულდება პრაქტიკაში, რამდენად ადამიანის უფლებების შრომით ურთიერთობებში არის დაცული, თუმცა ეს მექანიზმი სამწუხაროდ არ გვაქვს და ერთადერთი მექანიზმი საბოლოო ჯამში რჩება, რომ არის სასამართლო, თუ მიმართავს ადამიანის სასამართლოს და იდავებს თავის ინდივიდუალური უფლების დარღვევასთან დაკავშირებით, მართალია შეიძლება დროში ხანგრძლივ პერიოდში, მაგრამ უმეტეს შემთხვევებში შეიძლება ასეთ დავებზე მით უმეტეს აუცილებლად დადგება პოზიტიური შედეგი. რამდენადაც შრომის დავებზე უნდა ითქვას ძალიან ობიექტურად, რომ სასამართლო პრაქტიკა არის მნიშვნელოვანწილად გაუმჯობესებული 2013 წლიდან და ჩვენი ორგანიზაციის სტატისტიკასაც თუ ავიღებთ, 97% საქმეებისას დავამთავრეთ წარმატებით და ასეთვე მოლოდინი გვაქვს შემდგომ საქმეებთან მიმართებით. ძალიან დიდი მადლობა და ნუცა ვასრულებთ გადაცემას და 2 სიტყვით, არ ვიცი შეიძლება გაჭირდეს კიდეც 2 სიტყვით რეკომენდაციების ჩამოთვლა, რითიც სრულდება კიდეც თქვენი კვლევაც. რაც შეეხება მაშინ შევცვლები მოკლედ ეს რეკომენდაციების ნაწილს, ჩვენ პირველი რეკომენდაცია პრინციპში უკვე ვახსენეთ კიდეც რომ არის უნდა იყოს დაყოფილი სწორედაც რომ შვებულებები, იმიტომ რომ კანონი ქმნიდეს ნათელ სურათს თვითონ შესაბამისი პირებისათვის თუ როგორ შეუძლიათ ისარგებლონ, ასევე დედობის შვებულების ნაწილში
მნიშვნელოვანი არის რომ ეროდირექტივის შესაბამისად გათვალისწინებული იყოს ორკვირიანი სავალდებულო შვებულება, ასევე მნიშვნელოვანია განაზღაურების საკითხი. არსებითი არის რომ ანაზღაურების საკითხი ქალბატონ რაისამაც აღნიშნა რომ არ შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, არც დედობის დაცვის კონვენციას, რომელიც შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენციის ნაკისრვალ ჩვენი ვალდებულება არის, მაგრამ იქ არსებული სტანდარტებს, ანუ არც 2/3-იანი ასე ვთქვათ სტანდარტი არ კმაყოფილდება და ჩვენი შემოთავაზება არის რომ რა თქმა უნდა ამას ჭირდება ძალიან ასე ვთქვათ ძალიან ყურადღებიანი და ძალიან მნიშვნელოვანი გათვლები სახელმწიფოს მხრიდან რომ შეიმუშაოს ანაზღაურების სათანადო სქემა და ეს გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან ვთქვათ კარგ შედეგებს მოგცემს სწორედაც რომ ამ როგორც ვთქვათ ეკონომიკური გათვლებით იქიდან გამომდინარე რომ მაშინ თუ კი ქალები უფრო მეტად მოახდენენ რეალიზებას შრომით ურთიერთობებში ეს ეკონომიკურადაც დათვლილი არის რომ შესაბამისი ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას მნიშვნელოვნად უწყობს ხელს აქედან გამომდინარე ჩვენი შეთავაზება არის რომ კარგი იქნება თუ კი ეს შვებულების ანაზღაურება მიბმული იქნება დედის წინა შემოსავალთან და მინიმუმ წინა შემოსავლის 2/3-ით ანაზღაურდება ყოველი თვე. ასევე ჩვენი რეკომენდაცია არის რომ მამობის შვებულების ნაწილი დაემატოს, რომელიც ასევე უნდა იყოს ანაზღაურებადი ნაწილი. ზოგადად კარგი პრაქტიკა, როგორც დედობის შვებულებასთან დაკავშირებით, ასევე მამობის შვებულებასთან დაკავშირებით არსებობს, რომ ევროსაბჭოს წევრ ქვეყნებში თითქმის არც ერთგან არ არის ისეთი შემთხვევა, რომ დედობის ან მამობის შვებულება ყოფილიყოს არაანაზღაურებადი და ყველგან არის ძირითადად 100%-ით. ასევე ჩვენი შემოთავაზება არის, რომ აუცილებლად მშობლის შვებულების ნაწილში გათვალისწინებული იყოს კვოტები და ეს იქნება ევროკავშირის დირექტივასთან შესაბამისი 4-თვიანი და 4-თვიანი ნაწილი, რომელიც არ იქნება გადაცემადი. აქ კიდევ მნიშვნელოვანია ანაზღაურების საკითხი, მაგრამ ესეც კიდევ ზუსტადად რომ სქემის ფარგლებში უნდა იყოს განხილული და მთავარი არის კიდევ რომ კანონმდებელმა იმგვარად დაინახოს თვითონ ეს უზრუნველყოფა და რეგულაციები, რომ წაახალისოს ორივე დასაქმებულის მიერ სწორედაც რომ ბავშვის მოვლის საკითხებში მონაწილეობა და ორივესათვის ეს თავის მხრივ გახდება წინაპირობა, რომ დააბალანსო როგორც პირადი, ასევე კარიერული ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, სრულდება ჩვენი გადაცემა. წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში. დღეს უფლება და თავისუფლების სტუმრები იყვნენ რაისა ლიპარტელიანი, საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების იურიდიული დეპარტამენტის უფროსი და ნუცა ქაშაკაშვილი IMS-ის ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი. სტუდიაში მედეა იმერლიშვილი მუშაობდა. უფლება და თავისუფლება მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობებათ. ნახვამდის. უფლება და თავისუფლება.